მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავართ ვართ ლაშეგელაშვილი და დღეს გადავიღებთ რეაქციას საკუთარ გამოსვლაზე. სიმართლე გითხრათ, ძალიან დიდი ხანია მინდა გადავიღო ეს ვიდეო, სადაც შევაფასებ საკუთარ გამოსვლებს. სწორედ ამიტომ დღეს ვიხილავთ ნიჭიერი 2016 წლის პირველ ტურს, როდესაც პირველად გამოვედი სცენაზე ხალხის წინაშე. ასე რომ შეგვიძლია დავიწყოთ. შეგახსენებთ, რომ ქარჩობჯიზე დაემატა ახალი სექცია, სადაც დასტების გარდა აგრეთვე შეგიძლიათ შეიძინოთ რეკვიზიტები და საილუზიო ინვენტარი, რომელიც უფრო მრავალფეროვანს გახდის თქვენ შესრულებას და ფოკუსებს. საიტის ლინკი, რა თქმა უნდა, აღწერაში იქნება მითითებული. 2.400.000-ზე მეტი ნახვა აქვს ამ ვიდეოს. მოდი ნახოთ ერთად, რას უყურებს ამდენი ადამიანი. თუ ეს ვიდეო ავა 3000 ლაიქზე, მაშინ შემოგთავაზებთ შემდეგ ნაწილსაც და გადავიღებ კიდევ მსგავსი ტიპის ვიდეოებს. ეხლა დავიწყოთ. ლაშა გელაშვილი, ქალაქ თბილისიდან, 21 წლის. და უნდა გაკეთო ნიჭი. ილუზიონისტი ვარ. ეს რა იყო? ეს რა არის? ბარემ უკრიდან გადაიღოთ ეს ფოკუსი. ანუ ვაფშე რატო ჩასმეს კადრში? აი ეს ტუზი უნდა დავარდეს რა. კაი, ხუმრობ. არ უნდა დავარდეს, რა თქმა უნდა. ეს მოძრავა მქონდა მეგობრებო ახალი ნასწავლი და ვიფიქრე რომ რატომღაც ვიფიქრე რომ გავამივიდოდა და არ გავამივიდა და მივარდა ძირს. მაგრამ იმპროვიზაცია მეგობრებო და იუმორი საკმაოდ კარგი საშუალება, ასე ვთქვათ, სიტუაციის გამოსწორების ხოლმე და ამჯერადაც მგონი კარგად გამოვიდა. აბა ბაბში კატები გააკრა. აბა ბაბში კატები გააკრა. პროფესიით რა ხარ? ტოტალიზატორში მუშაობ, ბუკმეიკერი ვარ და კოეფიციენტის მარეგულირებელი, შედეგების შეყვანა და ასე შემდეგ. და აგრეში თუში. და და გამანები. პროფესია და შენი ჰობი დაკავშირებული, ანუ რაღაც ერთმანეთს. ხო, ანუ შეიძლება ბევრს ეგონოს, რომ მატყუარები არიან სინამდვილეში, ნამდვილად ბუკმეიკერებს და ილუზიონისტებს სინამდვილეში ძალიან პატარა. აქ მოკლედ ხალხო ინტერვიუს დროს, აი რა ახარს ცადეს, რომ მოკლედ ვიცასთან გაესწორებინათ ერთი პროფესიაც და მეორე პროფესიაც, მაგრამ მე რა თქმა უნდა უკან არ ვიხევდი ხან ტყუილად და მატყუარებად შემრაცხეს ხან რა მითხრეს, მაგრამ მე მაინც მოახერხე რომ გამოძრალიყავი ამ სიტუაციაში. ეს როგორი სიტუაცია იცით, აი რაცა ბრაზილიურ სერიალებში რომ არის ხოლმე. ორი ადამიანი ერთმანეთს რო გახედავს და ამ დროს ტექსტი 784 სერიის დასასრული, აი ზუსტად ესეთი სახე მაქვს. გონი აქაც მაგყვებ. აა გაგყვებ. გამარჯობა. გამარჯობა. აბა გითხარი ვინ ხარ? ლაშა გელაშვილი, 21 წლის, თბილისიდან. და რისთვის მოხვედი ნიჭიერში? ილუზიონისტი ვარ და ვეცდები რომ გაგავოცი თქვენც და დარბაზეც. რა მხელა ამბიციები მქონია თავიდანვე, ნახე უყურე. გაგვაოცემ? ნომრისთვის დამჭიდება თქვენთან მოსვლა თუ შეიძლება. ზალიკო არ გააქრო ოღონდ, არც პირველი ლეთ. მე თქვენ წამოგიღეთ ორი ჩოვლებრივ როლს. სა წერია ცნობილი კინოვარსკვლავი. პირველ როლში წერია მხოლოდ მამაკაცი მსახიობი. მოდით მაკა თქვენი დახმარება დამჭირდებათ. მე უბრალოდ ჩამოვშლი და ერთად მამა ვაწავდით რომ აი დარბაზის და მაყურებელის დაარწმუნოს რომ ნამდვილად ყველა სხვადასხვა კარგით. ანუ ჩვენ აქ გვაქვს ბრედ პიტი, აგრეთვე გვაქვს კახი კავსაძე, მათ შორის ქართველებიც არიან რა თქმა უნდა. ჩვენ არ წერი ვართ. აი ბამ ნადო დუაბაშიძე. ამაცეც ამ პრიკოლი მომენტები იქნება წამყვანებზე. ზურა ყიფშიძე, ჯიქი. მე მგონი მართლა არ მეწერა გიორგი ყიფშიძე და არც ვანიკო ამ როლში. მოდი ანტონიო ბანდერას და ასე შენ. თუ შეგიძლიათ აი მარცხენა ხელი გამომიწოდეთ. მარჯვენა ხელი ზემოდან დაადეთ. რომელიმე გვერდს თუ შეგიძლიათ გაჩერდით. რამდენი თუ შეგიძლიათ ახახო. დაიმახსოვრეთ, სახე კამერას ანახეთ, მე არ მანახოთ, კარგით? აჰა. ზო?
ანუ ეს როლი აღარ გჭირდება, თამი არ მინდა რომ ხელი შევიხოთ, ამიტომ სცენაზე ისროლი. რომელიც მე ვიშვრი კაცოს პირველი ლედში ისროლი. ისროლი და არ გადის. აკი ო მეგობრებო, ძალიან საინტერესო სიტუაცია, მოკლედ აი ხელჩართული ბრძოლა მქონდა ქალბატონ მაკასთან, ანუ პირველ ლედისთან, რომ გადაეგდო ეს როული. სინამდვილეში რაღაცა პატარა დატვირთვა აქვს, რატომაც საჭიროებს ასე ვთქვათ გვეულის გადაგდებას, მაგრამ გადამწყვეტი არა, მაგრამ უკეთესია რომ ამ ხერხით მოიშოვო და უშოთ გვეული და იუზერსთან ხელი არ დაადოს და ქალბატონი მაკა წინააღმდეგი იყო ძალიან და ბოლოს გვარამიამ მოისროლა ჩვენი როული. არის რომ რა უმოდურებო. კამამი თუ შეიძლება, მადლობა. მაგა თქვენი დახმარება დამჭირდება, კარგით? აი, აი წარმოიდგინე თუ შეიძლება, რომ წერტ ამ პიროვნების სახელს და გვარს, კარგით? კარგით. მოდი აი მე დავწერე უკვე. შეგიძლიათ ხმამაღლა დაგვისახოთ ვინ იყო ეს მსახიობი? ჯიმ კერი. ჯიმ კერი. ფოთაშორის აქ წაღებული მქონდა მარკერი, თუმცა რატომღაც მახსოვდა რომ ჯიბეში მქონდა ჩადებული, მაგრამ უშუალოდ ნომრის ცვლობისას აღმოჩნდა რომ არ მქონდა ჯიბეში ეს მარკერი და დაიწყე რაღაცის ზებნა, ერთ-ერთი მაგიდაზე რაც იყო კალამი აღმოჩნდა და დაუწერე კალამით და თქვათ კარგად არ ჩანს, კი ეტყობა რომ ჯიმკერი წერა, მაგრამ რაღაც მომენტებში არ ჩანს საერთოდ. ბევრს ეწერა კომენტარებში რომ სინამდვილეშიო ცარიელი ფურცელი შემოატრიალაო და უბრალოდ გააჟღერო რომ ჯიმკერი ეწერაო და ასე მოატყუა ხალხს. და კიდევ ერთი დეტალი, აქ მე მაქვს შესრულებული ჯერ ავარჩევინე ორივე ჟიურის მსახიობები და შემდგომ გამოვიცანი, მაგრამ ეს ხომ მონტაჟია და რატომღაც აქვს დამონტაჟებული პირიქით, ანუ ჯერ ვითომ ვარჩევინე პირველედის და ვიცნობ და შემდგომ ვითომ ვარჩევინე სალიკოს და ვიცნობ ისევ მაგ მსახიობს, რატო გააკეთეს ეგრე წარმოდგენა არ მაქვს. ალაკო რანაირო რანაირო მეორე როლში წერია მხოლოდ ქალი მსახიობი. ზალიკო, შენი დახმარება დამჭირდება. მოდი, თქვენს თუ შეიძლება ხელი გამომიწოდეთ, მეორე ხელი დადეთ სადღაც შუაში. თქვენი სურვისთან რომელიმე კვეთზე გაჩერდით, დაიმახსოვრეთ სახიობით, კამერასაც ანახეთ. მე არ მანახოთ. ზო? და თქვენს ეს როლი ისროლეთ საერთოდ დაფაზე არ გჭირდება. ის ზალიკო, მაგრამ რა, ესეც ეს არ შემეწინა. ზოგადად ჩვენ ილუზიონისტებს არ გვყავს ბანალურობა, უფრო იმპროვიზაციას ვანიჭებთ უპირატესად, თუმცა თქვენს მიერ ამორჩეულ მსახიობს ცოტა სხვანაირად გამოვიცნოთ, კარგით? ზალ, თქვენ ხატვა გიყვართ? კი. აი საერთოდ ჩემი მეორე ჰობი არის ხატვა, განსაკუთრებით მიყვარს ძიწამი. პორტრეტების ხატვა. სინამდვილეში მართლა ძალიან მიყვარს ხატვა და მართლა განსაკუთრებით მიყვარს პორტრეტების ხატვა. რო დღევანდელი ჩემი პორტრეტი. აი, როგორც სილუეტს აკეთებ ფაქტიურად. და არამია მიხდა. მე უკვე მორჩი ჩემ საქმეს. შეგიძლიათ აი ხმამაღლა გითხრათ ვინ იყო ეს მსახიობი? მერლინ მონრო. მერლინ მონრო. ისონ თქვენ აქ რაც მე ვიწვალე ამ მერლინ მონროს გამოჭრაზე და რაც მე ვარჩე, ну, მიხარია რომ საბოლოო ჩემში დამიფასდა. მაშია მერლინ მონრო. ფოკუსს რა გითხრათ, მაგრამ ჭრაიცის ამ ბიჭმა გენიალური. ეს სიმართლე გითხრათ, ცოტა მეწყინა, იმიტომ რომ აქცენტი მარტო გამოჭრაზე გააკეთეს და ფოკუსი იმდენად დიდად არ მოეწონა, თუ ვერ მივხვდი რა თქოს ეს. მაგრამ მეც ძალიან ილუზიონისტი რა თქმა უნდა დასტის გარეში არ მოძრაობს ხომ მართალი რა, ამიტომ ნიკა მოდი ჩვენ ესეთ რაღაცა გავაკეთოთ. გიგით? აი ჩავიდა ჩაბუშბული და ჟეული. კარგი და მოდი მოდი ხა ნიკა ეს გავაკეთოთ. ვა პირველი ლედი იქ არა ზალი. აი არავის არ ვატნი, მაგრამ ამ პროექტს ამ ორ ადამიანზე მაგარი წამყვანები აი არასდროს არ ყოლიათ. მე უბრალოდ ხა ამ კარს აუჩე ხა ვინმეს რო არეგონოს რო ეს დაწყობილი ან რაღაც ამ დაგვარი. მე ჩამოვშლი კარს კარგით და როცა თქვენ გიათ ხარ სტოპ სტოპ. აკ ნახეთ კარტი. მე არ მანახოთ, ყველას ანახეთ აბსოლუტ კამერასაც და აფიქსირებინეთ. აი დიდი და არის, მოდი მე აღარ დავიწყებ თქვენი ხუთიან აგურის გამოცნობას, ანუ უბრალოდ სხვათაშორის ეს იყო იმპროვიზაცია, ცოტა სხვანაირად ვაპირებდი კარტის გამოცნობას, მაგრამ რატომღაც გადავწყვიტე რომ იუმორისტული დეტალი ასე ვთქვათ მოუხდებოდა ნომერს და მე მგონი კარგი ვქენი რომ ესე გამოვიცანი. სინამდვილეში ყველა საინტერესო ისაა რომ თქვენი თვითეული ნაბიჯი მე წინასწარ ვიცოდი და წინასწარ განსაზღვრული მქონდა. დაფა რომელსაც თქვენ ხედავთ, კაი კაც. ნაბიჯო. ნამგალი. იპია. ეს არის სინამდვილეში შე მინიშნება, რომელიც გვეუბნება რომ მაკ აიშევს ჯიმ კერის.
დალიკო გაჩერდება მერლინ მონროზე. ხოლო ნიკა აიჩევს უთიანავის. ამათი რეაქციები ძალიან სასაცილო იყო. და სხვათა შორის ეს სურათი სინამდვილეში აქ არის სტივ ჯობსი გამოსახული, რომელსაც მგონი iPhone 4 თუ 5 უჭირავს პრეზენტაციის დროს და რეალურად უბრალოდ ერთ-ერთი დიზაინერის მიერ არის თავზე დადებული გვარამია სახე და ნუ როგორც ხვდებით ტელეფონის მაგალითად ხუთიანი აგურია ჩასმული. და ბევრს ეგონა რომ ეს სურათი ან მე გადავიღე ან ვიღაცამ გადავიღო და შემდგომ ამოუბეჭდე და გამოვიტანე დაფას, მაგრამ სინამდვილეში ასე არ ყოფილა ხო. ფოტოშოპის და ეს მინა ახევარ ფინალში კვირდები რომ დომინანტი როლი ექნება შეიძლება აქ მოხდა სხვათა შორის ამ დღეს გავიგეთ რომ პირველი ლედი იქნებოდა კიდევ ერთ-ერთი ჟიურის წევრი და როგორც ნახეთ ნომერში მხოლოდ 3 ჟიური უნდა ჩამერთო მე ძალიან მინდოდა რომ რუსკა ყოფილიყო ერთ-ერთი იმიტომ რომ რუსკა ძალიან ემოციური ადამიანია არასოს არ მალავს ემოციებს და გამოხატავს ხოლმე რაც შოუს თვალსაზრისით საკმაოდ კარგია განსაკუთრებით ილუზიონისტისთვის მაგრამ რატომღაც პროდიუსერების ასე ვთქვათ მითითებით მომიწია რომ რუსკას ნაცვლად პირველი ლედისთვის გამეკეთებინა ეს ერთ-ერთი ფოკუსი და აქ ნუ მოკლედ საბედნიეროდ მითხეს 4 კიდე გადავედი შემდეგ თურში ბოლოშიც ძალიან სასაცილო მომენტია იაქში. მე გავიგე ზუ ზ ყიფშიზე რა იყო გყიფშიზე არ მე მიყვი. რა ხარხნიშვილი რა არის? ანუ რატო არ წერივარ? რატო არ წერივარ მათ? ნუ მოკლედ მეგობრებო, მგონი საერთო ჯამში ცუდი არ იყო ნამდვილად, მიუხედავად იმისა, რომ პირველი გამოსვლა იყო ჩემი, კი რა თქმა უნდა, რაღაც ხარვეზები გქონდა ნომერის დროს, მაგრამ საერთო ჯამში ცუდი არ იყო. ერთი რასაც მივხვდი გაცილებით მეტი უნდა მემუშავა ტექსტზე და საუბარზე, რაც ერთი ორად ამაღლებს შესრულების დონეს, რაც მეცადე ნამდვილად, რომ შემდგომ გამოსვლებზე უფრო გამომესწორებინა. ამიტომ თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, როგორც გითხარით, 3000 ლაიქს შემოგთავაზებთ. ახალ ნაწილს კომენტარებში აუცილებლად დამიწერეთ, რომელი ვიდეო გინდათ რომ განვიხილოთ, ჩემ რომელ გამოსვლას იხილავთ შემდეგ ვიდეოში. ყველას გისურვებთ წარმატებებს, მადლობა ყურადღებისთვის და შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის.